გამარჯობა მეგობრებო, დღეს მილენა აირჩევს თავისთვის ახალ ვარცხნილობას. ნახვამდის. იათ ესე? ეს ენშტეინი ვარ. იდი, შემდეგ. ტუ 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 ტუ. ელვის პრესლი. ყველაზე ნორმალური რაღაც იყო. ტურურურუმ პუმ. არა, რატო მომიელოდება? აა ისე რა. მესამე. პამ პარამ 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 პამ პარამ პარამ. ნუ, არა უშავს, არც ცუდი არ არის ძალიან. Oh my god. გარშოკი. Oh my god. მეოთხე. ნორმალურია. ტუ-ტურურურუ, ადრინდელი მამა. ტუ-ტურურურუ, გავიხსენოთ ადრინდელი მამა. პირველი და მეხუთე ხა კარგად უნდა მოიფიქრო, კარგად. აბა, კარგად დააკვირდი. რამე არ შეგეშალოს ემან. აბა. ჩემნაირია ზუსტად ადრე როგორც უკანა. აბა. არა უშავს, ხო? აი ეს აი თავიდან რომ მოვიჭერი ზუსტად ხო, რო შეიჭერი თავიდან მაგნაირი გქონდა ზუსტად. აა მოგეწონათ? მე კი, ძალიან კარგი იყო. ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არხი. პაკა!